Quando nós smogue sa ove čemu tur pasepo? Quando nós smogue lo ceo ta marta ti stori utkes. Ეს არის დღე, რომელიც ჩვენ ყველას გვემახსოვრება. Და ეს არის დღე, ვითარ ჩვენ ქართველები მრავალი ხნის მანძილზე აუცილებლად ვიამაყი. ეს არის გამარჯვება, რომელიც ეკუთვნის ჩვენს დიდ წინაპრებს. მოგეხსენებათ, ევროპა არ არის სრულყოფილი. Ევროპა არ არის ამქვეყნიური სამოთხე. Მაგრამ ვიცით ისიც, რომ ევროპა არის ყველაზე თავისუფალი. ევროპა არის ყველაზე სამართლიანი. ევროპა არის ყველაზე უსაფრთხო. ევროპა არის ის ადგილი, სადაც ეროვნული თვითმყოფადობა ყველაზე უკეთ არის დაცული, ყველაზე მცირე ერებისთვისაც კი. ამიტომ გავაკეთეთ ჩვენ ეს შეგნებული არჩევანი. ყველაზე დიდი მადლობა მე მინდა უთხრა ქართველ ხალხს, რომელმაც მიაღწია ამას ყველაფერს. და ქართველ ხალხთან ერთად ჩვენი ქვეყნის სულიერ ლიდერს, მის უწმინდევსობას, იმიტომ რომ ძალიან სწორი აქცენტები მოგცა ამ გზაზე. კიდევ ერთხელ ძალიან მიყვარხარ, გილოცავ და თქვენთან ერთად ფიქრები მომავალი გამარჯვებებისთვის.